მამედა ქორწილში. აუ მოდი რა ხარ შემილი აი რა უნდა პროსტა მეჯვარია თუ ვინ არის საწავიდა ბიჭო ქორწილი ყველაფერი იწება და ეხა აგვიანებს ეხა არ არის აი გამაგიჟებს პროსტა რა უკნა აღარ ვიცი ამ დღეს როგორ შეიძლება ეს რაღაც გაკეთება აი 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 დაწყნარდი ჩემო სიყვარულო მისხი მიდი მიდი მისხი დაშვილდი მისხი ხო შეგიძლია არა რა განერვიულებს შენ კიდე მოვა ხო იცი მოვა არ დაწყავა მოვა დამთავრდება ქორწილი მოვა არა აი არიცნო აი ბიჭო რა ხელა ქორწილი გაქვს მაშ 1000 და მამეთ სადა ხარ ბიჭო ამდენი ხარ შენ რა ხცი სადადი რა შენ აიყო ქორწილი დღეს მაიც ნუღა მეცემი ხოლმე პიდაბი რა იყო ქორწილი ღერო მაგასგან რა გინდა ჩემი ქორწილი მოდი რა დავიძროზე ხო შენ და სადა დიხარო გეტყვი ხლა რა თქვენ ამბებში დავრბოთი ძმა რა რა ჩემო იმენა პატარ ძალი ძმა თქვენ ამბებში ვიყავი რაღაცა პატარა საჩუქარი გაგიკეთეთ აი ეს ჩემგან ორკაციანი საგზური პაესტკა ეგვიპტეში ძმა არასებო აუ როგორ პროსტა კიდე დავნიანი ძმა თქვენ ბიჭო პროსტა ერთ რაღაცას გეტყვი ხლა რა ისეთ პონჩი რა ეგვიპტეში რო ჩახვალ пирамидастан ვეჭველი სურათები უნდა გადაიღო და ჩამიგდო ეგრევე ხო? აი და მამეთ გა. მაგიტო ჩუქინი ამაცმა რა, რა გი? არ მინდა არაფერი არ არ ჩემპიონს გამინდა, პროსტა ხმა არ მოიღო, გთხოვო თქვა. ის მოგებეთ. ნუ მომწრი თოზეჯო. შენ გენაჩვალი ძმა, მიდი აბა. აი ხელს მოგიდეთ მომიდა. გენაჩვალი. ხო დიეს ლამაზი სუფრა შევირგოთ ხო? მე ხა ძალიან კაცრი თამადა არა ვარ, დემოკრატი, დემოკრატიული სუფრა. მიყვარს, მომხრეც ვარ. მაგრამ რაც მინ ატრადიციებს მიყვებით რა თქმა უნდა იქნება ცეკვაც თავის დროზე ქორწილში ყველაფერი ცეკვა სიმღერა დალევა ბიჭო ერთიჭამი ძმა ე ე რა უნდა ბიჭო ამას აი რა გიდა ვინ ყველაფერი მომიყევი რას მას სპოილერებს ძმა მიყევი ნელ-ნელა მას მუღამი დაკარგა ქორწილმა ძმა მიყევი ნელ-ნელა და ჩიო მოყვები მას რა თუნდაც წინასწარ მიყვ მომიყვა ყველაფერი იქნება რა მოხდება ის მითხარი ბარი ბოლოს თო ვინ არის ეს ბიჭო ამეთ დაჯეკი და გაჩუმდი რა მოგივიდა შენ დავჯეკი გავჩუმდი ძმა შენ კიდე ბიჭო რა იყოს პროსტა ქორწილი გაქვს და გიხვეწები რა. ხო და ქორწილო მაქვს მეც გიხვეწები რომ ცოტა ჩუმად იყავი ხო შენ. არ არის პრობლემა ძმა. მოკლედ მეგობრებო, დღევანდელ ქორწილს ცეკვით გახსნის ჩვენი მეფე დედოფალი და ის და ის სიმღერა დაკარგა. ბახშენგენა ხო ხო ის. მოდი ბიჭო შენ რა ყველაფერზე არი ვიცი ნუ ბიჭი რა დავაი ბიჭი. ბახშენგენა გენაცვალ რა. ბა ბიჭო შენ გენაცვალ ძმა. ნაცვალე რა მაგრა ცეკვა ბიჭო რა მაგრა ცეკვა იმენა იმენა სიძე მაჯობა ძმა იმენა პატარა ჩახადა ძმაო ჩახო ძმაო რა გინდა ბიჭო მოვიყო თუ მოვიტყო თუ რა გინდა რა რაცა თუ ხედავ იმას მაგო რა გაჩუმდი ისე და არ ვიცი და გაჩუმდი არ არის პრობლემა პატარძალმა ჩახადა რა პატარძალმა ჩახადა ბიჭო შეხوار გაქვს აი გამაგიბინე და შენ რა ბიჭო რა პატარძალმა ჩახადა რა გინდა ბიჭო შენ აჯუბი და თქვი ძმაო რა გაჩუმდი მიდი რა ძმაო დაჭიქე გამანიყოფი ჯერჯერ ვიცი ყველას რა გინდა ბუნი დავხარჯე ბიჭო ისიც აღარა თქვა შენ ვიხარდა რა ხარა ქორწი ბოდიში მეგობრებო ჩემი ძეგვის მაპოტიეთ და მინდა რომ დიდი მადლობა გადაგიხადოთ ჩემი და ჩემი მეუღლის სიყვარულის გაზიარებისთვის და ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით და ეს ყველაფერი მე მაგწერა ყველაფერს ამ მე ისნი ნუ მოგტები სადგიძენოს დროს ქორწილი გაკეთ ღრიყინები მაიწერე ბიჭო გაკეთე ბიჭო ამაზია ნატკამი რა ხო ბეჭყირი ჭყირიო თუ რა ქვია მაგას აღარ ვიცი რა გადავადი გამანები ჭყირია თუ რაღაცაო ა მეფე დედოფალს აგრძელო მინდა დავლიო. იხარეთ და იბედნიერეთ. გაიხარეთ. ბიჭო? ეგ იყო ბიჭო? ვინ მოიყვანე რა უნდა ბიჭო ამას გამაგები? მეტი წუთით რა მეგობრებო ახლა მაინც ვიცი ვიც არ მისმეს რა. მე მინდა მეფე პატარძის აგრძელო დავლიო, ოღონ თუ შეიძლება ფეხზე რო წამოვდგეთ ყველა რა. ამ დღები დამენახეთ სულ ყველა ამ დღები დამენახეთ რა გიხვეწები ბოდიში მამეთ დაეგო მოკლედ არ თქვა ერთი წამი ლექსი უნდა თქვა ახლა არ მინდა ოღონდ ლექსი რა თქვა ამ თამადას ვაჯობ კაი არ თქო გაგიმაჯოს გადღეგძელოს პური ღვინო დაგიძველოს ცხრაუღელმა ხარმა შეწვერი თეთრა დაგეფეროს მამეთ გაგიმაჯოს გადგეგძელოთ მო მეტი რა გამოკითხა რა რა გახმა რა მოიღო ბიჭო რა ხარუღელი დაჭეთია ნუ გადამიყვანე ხო ხმა ჩაიგდე რას ქვია რა მინდა ბიჭო შეყვარ გაგიჯი ჩემი ქორწილი თუ შეიძლება მე ისე ბიჭო და გამანები თავი მაყვილება ხალხლა ჩამოწერ მოდა კაცი რა მამით მე ხოდით მეგობრებო ესეთ ლამა სადგრძელოს ერთი კარგი სიმღერაც მოუხდება მოდით სიმღერა ვიშია ვიშია მე
ერთი ძამი, სტოპ, ერთი ძამი, ბიჭო, ერთი, რე, გადის, ერთი ძამი, რა ვიციო, ვიციო ქალი ლამაძი, ბიჭო, რა გინდა შენ ამაგი? მამე, დაჯიქი. ერთი ძამი, ძმა, რა ვარკვევ რაღაც. ვიციო, ვიციო და ჩემი ძმისია, ძმა, ეს ქალი ლამაძი, გენათვალე შენ. რა ესე მკითხებ ცოტა, რა, რა ვაპატვატ, უბრალოდ რა ხდება, ვერ გავიგია, გამაგებინე ერთი შენ, ბიჭო, ა? მამე, ჩემი ძმისია, გაფჭი, ხელი აღარ მოკლე, დაჯიქი, ხო, ბოდიში რა ბატონო თამადა, უბრალოდ ხავთები. აბა, რა ვიციო, ვიციო, ძმა, მოყვანილი ყავს, რა, ხო მოყვანილი. რა, ბიჭო, სიმღერა გაჩუმ, არ ვიცი, ვერ კვევი ძმა, მაშინ ვერ კვევი და ვცი. ვიცი რომ ვერ კვევი და გაჩუმ. მამე, ვიცი, ვიცი, არ ვიცი არ ვიცი. არ მეგობრები ვართ, ხო იცი, ხო მერც სულ არ გეთყარებ. ე, პატარძალი ძმა. საზოგადოებაა მაინც, ხო ხტები და ნუ ხერხულია და ძაღლი. თავი შეიკავეთ, ხო. მამე და წარეშლება რა, ეხლა რა, აი ხალხთან ურთიერთობა და წესები და არაფერი და პატარძალი გიხვეწები რა. მე როიცოდე პატარებთან მამე და მინი ვარ, დიდებთან მამე და პრომაქსი რა, როიცოდი საერთოდ. რა რაღაც მეშინება. აუ და საყვალელი ხარ. ბიჭო, რა მოიგავაჯრე ეგრე. მეგობრებო, მე მგონი ამ ლამას უბრალოდ ერთი კარგი ცეკვა მოუხდებოდა. მოკლედ, მუსიკა და ვიცეკვა და ვიმხიარულო. გამარჯობა, ცხოვრება. არ არის. არიქ, დადე. ბიჭო, ძმა რა გინდა შენ? მაგარი დამადა, გეუნები. ბიჭო, ბიჭო, ნახე რა. იმენა რა ვქნა, ძმა. რა გიდა ბიჭო რა მაგარი გოგოა იმენა შველივით გოგოა იქითან არა მამე გეხოთ რა შველი ვიცი როგორია საერთოდ რა შველივით გოგოა რა თქვია შველი არ ვიცი როგორ არ ვიცი ძმა როგორი აბა შველი მითხრა ბიჭო აი შველი რა ცხვარი არა და მეორე ძმა რა თუნდა მაგაცი რა აი მაგარი მაგრაც ხნია ეხლა მე ამ გოგოსთან მივაძმა და ანდაზებით თავს მოვაწონე არა მამე ვერაფერს ვერ მოვაწონებ არ უთხრა გთხოვ ანდა კარგი ბიჭო ინგლისური ანდაზები ვიცი მამე არც ინგლისური არც გთხოვ არ ხნა მამე დამიჯერე გაუმარჯოს გოგონა ძმა შენი სანდაზა გაგიგია გვერდს ხრილი თამოიყვას ენა ტკბილად everybody nobody მამე გთხოვ გამოდი არა არ ვარგოდა თუ რა რა უნდა არ ვარგოდა კი სიცხვილია გამოდი აკეთო ბიჭო ანდაზა მაქ სერიოზურ გვერდს ხრილი თამოიყვას ენა everybody ძმო არ არის ეგ ანდაზა ეგრე გაჩუმდი არც არაფერი არ არის გთხოვ არ ამოიყვა ბიჭო აი ბაზარი არ არის იჯეკია ხო შეიძლება ისე ბიჭო შენი ცოლის ხელის მომკიდერო მაგარი გოგოა, კინაღამ ხელი მოვკიდე ცეკ მიწურჩე ხო? ო არ უბერავ ბიჭო, ლეებს დაფარავ, ბარ შეიძლება ეგეთ რაღაც რა არის? ბიჭო, შენ რა გინდა? რა ყველაფერი ძიყელში მაგა? აბა რა ხელი, აი ბიჭო, გამაგებინე. აბა რა გინდა ხელის მომკი, მას ეს შენ თვითონ ხელი არ მომიკიდებინა, ძმა, ცოც ვერ მოიყვანდი ვაფშე ძმაო. ეგრია რა ხელი ხეთვას ორივე კიდე პირცო. ეგრია და თუ არ გია შენ დაბანი პისტაჩე კიდე რა გინდა ვერ გავიგე ბიჭო. შენ იყო ბოლოს და ბოლოს და მოვედი კონტექსტში მენა მიგვარდიბა, რა გინდა? ხო და წნარად იყავ ბიჭო. ფული გინდა ძმა, ჰა, მაგ, რა მიყვირი ხარ ბიჭო, პატარები ბიჭო. მე იყავი გაჭუმდი, ბროს და გაჭუმდი ბიჭო, მინახარ შეპოლო-პოლო მარკარაკი და. მიისხი ბიჭო, კაი არ მინდა, ოღო შენ არ მოკიდე არ მინდა არაფერი ძმაო, მიისხი რა. მეგობრებო, სასიხარულო ამბავი მეც არ ვიცი, აი ბავშვმა, ბავშვმა მომიტანა ეხა ამბავი, რომ დედოფლის მხარემ სიურპრიზი გაუკეთა სიძეს და საჩუქარს გადასცემს ახლა საზეიმ. აბა, გაოხრებ, გაოხრებ, ტაში ტაში ტაში. ვაჩე გენაცვალე ძმა. მადლობა რა. რამე რამხელა იჰალატო თან ეს კაგრად თავდებოდო. ვა! რამა ეს ერთი 10 წელი მეყოფ აუ თქვენ გენაცვალე და რა ჯიგრები ხარ აუ ძა. ტაში ტაში. ჩოპი მიწკი რა. შენ გენაცვალე ძმა. მაგარი რაღა მოგარია ძმა, ეგრევე შენ ხმაზე დაქცვა ძმა, იმენა. არა, ბიჭო, ძმა. აი ეს არის ხალხო, უკაცრავად რა. უკაცრავად ხალხი ძმები. ეს არის დაჯიქი, კარგი ბიჭო, რა გინდა? სუფთახა მაგაკ კრიალა. რა გინდა? ეს რა მაილაფილავა? აი ეს არის მეგობრებო, სიყვარული და თუ შეიძლება მე ერთი სიმღერა მინდა მიუძღვა ჩემს მეფე პატარძეს, არ ვიცი, რამდენი ძგინა შენ თან აიღე გენდობი ძმა. თუ შეიძლება ამას ჩავიღე. გავხრევ, გავხრევ. ეს სიმღერა ეძღვნება ძმა, რა თქმა უნდა, იაცინია ჩემ გოჩის ძმა. და ჩემ პატარძა ძმა, გენათვალე, თქვი ყველა საქ დამწეს საზოგადოებას. მამე გთხოვ არ გინდა. გემუდარები რა, დამაცადე 350 კაცი მისმენს რა. სიმღერა სიყვარული. შეძე ფიქრებს, ბედავს გული თავხედი. ვა, მაგალითს. სადაგეძებო, ირა შუშა ხედი. კარგია. ამას ნატრობ შეცმახლობლად მეც ვიყო. ეგრე რა. შეცეძოში გადარე გული ვიყო. ბაიჭა. ხელს მომახლებ ვიყო. ბიჭო, გაჩუმდი სიცხლია მამე. ვიყო. რაკენი ბიჭო შენ ესე? მე ჩასე ძებ თუ რა გინდა ბიჭო შენ გამაგი ჩათვალე იპოვე ძმაო კიდე კაი ლოპიანი არ იყო თუ არა ვერა მოიყვანდი აქედან უეჭე მოდი აქ შეხვარო ბიჭო შენ მამე ვიხარ ბიჭო მამე ბიჭო მამე მამე მამე